რომ ხართ ჩვენთან ერთად, მოდით ვილაპარაკოთ აუცილებლად აი ამ ორდღიან მარათონზე, რომელსაც ექნება აუცილებლად მესამე დღეც, რა გვაჩვენა ამ სასამართლოს ხდომამ. აკვირდებითთან უყურებთ თუ არა თქვენ, როგორც იურისტის თვალითაც ამ ხდომას. დიახ, მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ვფიქრობ ამ პროცესს ექნება გამოხმაურება და შედეგები. ორივე მიმართულებით ამ დღეებში შეხვედრა მქონდა ძალიან ბევრ ელჩთან, ორ დღეში ალბათ ერთ ხუთ ელჩთან მაინც და ყველგან ისმის ერთი და იგივე კითხვებით. სალსახაა, რომ მიუხედავად იმისა, მე მინდა რომ ყველამ კარგად გაიგოს, რომ სტატუსის გადაწყვეტილება უკვე მიღებულია და ის მიღებულია კონკრეტული რეფორმების შეფასების მიხედვით. ეს სალსახად პროცედურა ასე არის. იმ ამოცანების შესრულების მიხედვით შეესრულა თუ არა ოცნება მის რეფორმები, მათ შორის სასამართლოს რეფორმა, მათ შორის ორგანიზებულ დანაშაულთა ბრძოლა, კორუფციასთან ბრძოლა. სტატუსზე გადაწყვეტილება მიღებულია ამას. შიდა კონსენსუსი, რა თქმა უნდა, უკვე რამდენიმე კვირაში უნდა გამოვიდეს ეს გადაწყვეტილება ოფიციალურად, ანუ ინსტიტუტებს შიგნით უბრალოდ რეკომენდაცია, რომელიც უნდა გამოიცეს და უნდა მიეცეს წევრ სახელმწიფოებს, ეს გადაწყვეტილება ამაზე ფორმირებულია. თუმცა თუ ამას დაუმატებ იმას, რომ კითხვის ნიშნები აუცილებლად იქნება ამ განსაკუთრებით პოლიტიკურად მგრძნობიარე პერიოდში, რატომ გააკეთა ქვეყანამ პროდასავლური პრეზიდენტის იმპიჩმენტი, ეს აუცილებლად ძალიან არასასიამოვნო ელფერს შეძენს უკვე იმ ანგარიშებს, რომელიც იწერება. ეს სალსახა არის. ანუ თუ შეიძლებოდა, რომ ამისგან თავი შეეკავებინა ხელისუფლებას, თუნდაც ამ პერიოდში, შინაარსში არ შევდივარ, თუნდაც ამ პერიოდში, რომ დაეცვა ჩვენი ქვეყნის საერთაშორისო იმიჯი, ეს იქნებოდა მნიშვნელოვანი. შიდა პრობლემა და შიდა შედეგები აქვს შემდეგვარი არის, რომ რა თქმა უნდა, ოცნება ამას იყენებს პირველ რიგში იმისთვის, რომ ყველა იმ მნიშვნელოვანი საკითხიდან და გამოწვევიდან, რაც ჩვენ გვაქვს, რა გამოწვევაც ოცნებას აქვს, აი დღეს ყველაზე მწვავე თემა ალბათ საქართველოსში არის ბენზინის ფასები, ყველთვის არ არსებობს, რომელიც ახლა მე რომელი ბენზინის ფასების ექსპერტი ვარ, მე მეკითხებიან რა მოხდება, იმიტომ რომ ეს პირდაპირ თქვენს ქონდა ცოტა ხნისში უზრდით იმ ჯგუფში პოლიტიკოსების, რომლებიც ამბობენ, რომ ეს ყურადღების გადასატანად წამოიწყო ივანიშვილი. მათ შორის საერთაშორისო, ანუ შიდა ასპექტი გადასატანად, ანუ არის პრეზიდენტის იმპიჩმენტი, როგორც თქვენ ამბობთ, ამ ძალიან გძნობიარე დროს იმ ტიპის ამბავი, რომლითაც ის მაგალითად ცდილობს გადაფაროს ბენზინის ფასიან ქვეყნის შიგნით, რა ისეთი რაღაც მოძრაობებია, რომელიც მისთვის იმდენად პრობლემურია, რომ საპირწონედ დებს პრეზიდენტის იმპიჩმენტს. ეს რომ არის ხელისუფლების თამაში, ეს ცალსახა, მათ წამოიწყეს ეს პროცესი, მაგრამ ვიდაოთ რისთვის ამაზე, იმიტომ რომ მე მაქვს განსხვავებული აზრი. ყოველ შემთხვევაში ვერ ვიღებ არგუმენტად, რომ ეს არის რაღაც კონკრეტულის, მაგალითად ბენზინის ფასის გადასაფარი. კი ბატონო, ჩვენ ვერ გავიგებთ და ვერავინ ვერ გაიგებს და ამაშიც არის პრობლემა. ჩვენ დღეს არ უნდა ვკარგავდეთ დროს, დიანა, იმის გამოცნობაში, აი ეს აზარტული თამაში, თქვენ გამოიყენეთ სიტყვა თამაში და მე გამოვიყენებ სიტყვას აზარტული გემბლინგი, იმიტომ რომ ეს დამაზიანებელია, ქვეყნისთვის დამაზიანებელია, პოლიტიკური ცხოვრებისთვის დამაზიანებელია, ხალხისთვის დამაზიანებელია. რატომ წამოიწეს ამას, ალბათ ეს ფილმი რო დასრულდება, მე რა გავიგებთ? როგორ დასრულდება ეს ფილმი? გაქვთ წარმოდგენა? არა, ბევრი მე არ მინდა, ანუ მე არ მინდა რომ შევიდე იმ სცენარების განხილვაში, რომელსაც განიხილავს მთელი ჩვენი პოლიტიკური სპექტრის პრობლემა, ხო ეგ არის? არა ფორმალური მართლობის პრობლემა, ხო ეგ არის? რომ დაურბივართ და იმის მაგივრად, რომ ამათ ვაწვებოდეთ და ვცხოვდეთ პრობლემების გადაწყვეტას, აი თუნდაც დღეს კარვების კანონს იღებენ ამ პროცესის პარალელურად, ხო? მაგრამ იმდენად სერიოზული შოუა არის ეს, თავად კობახიძე მონაწილეობს, რომელსაც რაც არ უნდა თქვა, არის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ნეგატიური ფიგურა და შესაბამისად საინტერესო ნეგატიური ფიგურა ქართულ პოლიტიკაში. ის მონაწილეობს ამ შოუში. ანუ ამის ამოცანა არის, მათ შორის საბოლოო გეგმა რა არის, არ ვიცით. მაგრამ მათ შორის აკძალვის შესახებ კანონიც არის ხელების ფოკუსში. კი, მაგრამ ის არ არის პირველი და წამყვანი თემა, რომელიც სხვა თემებთან ერთად შეიძლება ყოფილიყო. დიანა, ეხლა მოვდივარ გუშინ, ღამე ჩამოვედი მე ზუგდიდიდან, სამი დღე, აი კარდაკარ ვიარე ქუთაის, იმერეთი, გურია, ზუგდიდი.
მე მეკითხვით რომ ქართველების ცხოვრების უმეტესობის ცხოვრების ყოველდღიური გამოწვევები მე არ ვამბობ რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი მე ვამბობ რომ ჩვენ რო ამით არ ვიყოთ დაკავებული და კობახიძან ეს არ არის ერთ-ერთი საკითხი მანამდე კობახიძე ამოცანა ქართულ პოლიტიკაში ეს მე არაერთხელ მithქვამს დღეს შეიძლება ვიღაცას გაუკვირდა რომ შეურაცხყოფა მიაყენა იქ დარბაში მხდომ პირებს მაგრამ მისი ფუნქცია არის აი ესეთი გამოხტომებით მუდმივად ყურადღების გამოტანა რომ ჩვენ აღვხოთდეთ გადავირიოთ შეგედავებით კი ბატონო რაზე შეგედავთ აი სტატუსის მოლოდინის წინ პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცესს ამის სურვილი რომ არ ქონდეს ამის ვიღაცისთვის ჩვენება ან მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემა რომ არ იყოს წამოიწებდა თუ არა ხელისუფლება იმიტომ რომ ყურადღების გასაფანტად მას შეუძლია გამოვიდეს და რაიმე ისეთი განცხადება თქვას გააკეთოს კობახიძემ რომ იმ დღის თემად აქციოს მეორე დღეს მეორე განცხადება ჩვენ საერთოდ ისეთი მინისტრიც ყავდა ჩემი პატივისცემა მას მაგრამ აი ზღაპრებზე ამბობდა რაღაც ნეგატიურს და თელი დღე ზღაპრები სწავა ეს ზღაპარი მართლა ასე უნდა შევაფასო თუ არა ეს იქცეოდა ხოლმე დღის თემად აი კობახიძეს არ უჭირს მისი განცხადებები აქციოს დღის თემად რას აკეთებს ოპოზიცია აი გუშინ ინგა გრიგოლიას ეთერშიც იყო საინტერესო დისკუსია მაჩვენეთ რა თუ ხთუხებს ისეთი რომლის გადასაფარათაც საჭირო იყო პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცესი თუ ეს არ უნდა ოცნებას რომ მიიყვანოს ლოგიკურ მისთვის ლოგიკურ ფინალამდე კი არა მე არ დავეთანხმები თქვენი მხრიდან ჩემი კითხვის ინტერპრეტაციას იმიტომ ჩემი პასუხის ინტერპრეტაციას მე ჩემი პოზიციის ეს იმიტომ რომ მე ვთქვი რომ ამ ნაბიჯს აქვს ორი მხრივი შედეგი ერთი საერთაშორისო ერთი შიდა პოლიტიკური სუმცირე ეხლა რაც თქვენ თქვით საერთაშორისო შედეგი ამისი არის რომ ნამდვილად ჩრდილი მიადგება იმ გადაწყვეტილების მიღების პროცესს რა პროცესიც დღეს მიმდინარეობს. უბრალოდ ეს არ იქნება გადამწყვეტი, იმიტომ რომ საქართველოს რეფორმების შეფასება კარგახანია მიმდინარეობს და ის საკმაოდ ბიუროკრატიული პროცესია, ემოციური პროცესი არ არის. პრეზიდენტი რომ გადააყენონ იმპიჩმენტის პროცედურაც რომ შედგეს, ესეც კი ვერ დააზიანებს იმ პროცესს, რომელიც არის, ასე ვთქვათ, თავის ლოგიკურ განვითარებაში, თავის ხო სტატუსის მოლოდინი. თავი განმსაზღვრელი ამ სტატუსის საკითხებისა არის გაკეთებული რეფორმები. აქ უკვე არაერთხელ გამოვთქვამთ ჩვენ პარტნიორებს სკეპტიციზმი ამ რეფორმებთან დაკავშირებით. მეტი მაგალითი რა გინდათ? დღეს, როდესაც ის ხალხი, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოში დაყვდა, მათი უმეტესი ნაწილი სწორედ ქართული ოცნების დროს არის დანიშნული. მათი უმეტესი ნაწილი წამოსულია სასამართლო კლანიდან, რომლის რეფორმას უნდა გაეკეთებინა ქართულ ოცნებას იმ რეკომენდაციების მიხედვით და არ გააკეთა. ანუ სტატუსზე გადაწყვეტილება რეფორმების მიხედვით დგება. ამ პერიოდში იქ მედია მენეჯერს თუ დაიჭერდა, პრეზიდენტს თუ გაიმპიჩმენტებ, რა თქმა უნდა, მე გითხმეთ თქვენ მოგიყვანეთ პირველ წყალო. ვინ ელცის არ ნახე, ყველამ დასვა კითხვა, რომ ეს არის გაუგებარი, არასწორი, არასწორი განსაკუთრებით ამ მომენტში, არასწორი ელფერი მიენიჭება. უბრალოდ მე ვთქვი, რომ ეს განსაზღვრელი ვერ იქნება. ჩვენ რო ვიყოთ ხუთოსანი სახელმწიფო, ათოსანი ამ ხრივ, ყველა რეფორმა გატარებული ქონდეს, აქ უბრალოდ დაისმებოდა ესეთი ზედაპირული კითხვები, მაგრამ ისედაც როდესაც პრობლემები გაქვს რეფორმებში, ისედაც შენ ორიენტაციაზე კითხვები არის, ისედაც შენ დემოკრატიაზე და კანონის უზენაესობაზე კითხვები არის და ეხლა კიდე აქ ესეთ რაღაცას ჩარხავ, ბუნებრივია დაჩლდეს ეს ყველაფერს. ხო და ამიტომ ვაბობ, ნახეთ ამ ძალიან სენსიტიურ პერიოდში იმისთვის რომ ვიღაცა პრობლემას უქმნის შიგნით რაღაც დღის წესრიგი რომ თავის გემოზე გადააწყოს თითქოს უჭირს ხელისუფლებას დღის წესრიგით ბრძოლა ოპოზიციასთან ამისთვის წამოიწყო ეს პროცესი აი ამ აქ ვერ ვეწევი ბევრის არგუმენტს არ ფიქრობ რომ თქვენ ზუსტად ამას ამბობთ მაგრამ ბევრის არგუმენტს აქ ვერ ვეწევი თორემ რა თქმა უნდა ეს ხელისუფლების წამოწყებული პროცესია და რა თქმა უნდა ყველა პროცესი გვარამიეს დაჭერაც ხელისუფლების წამოწყებული პროცესია და ასე შემდეგ კი მოდი მე ნახეთ რას ვასხავებ რისთვის წამოიწყო ეს პროცესი ჩვენ ამას ვერ გავიგებთ ანუ მაშინ უნდა გავიგოთ
მოტივაცია გავშიფროთ, ვიმკითხაოთ და არა მარტო ამას ვერ გავაკეთებთ, არ გავაკეთებ მე, იმიტომ რომ აი ამ საუბარშიც რომ დროს ხარჯავთ, მირჩევნე რომ სხვა რაღაცებს ვაკეთებდე, მაგრამ თუ ჩვენ განსაზღვრავთ რა შედეგი მოსდევს ამ პროცესს, ხო? მოტივაცია შეიძლება 1000 იყოს, მაგრამ შედეგი სხვა დასდგეს. შედეგი ნამდვილად ის არის, რომ მაშინ, როდესაც სექტემბრის დასაწყისში აგვისტოდან მოყოლებული ველოდებით პარლამენტის ხდომების გახსნას, ველოდებით სახალხო ბრაზ პროტესტ საგამოძიებო კომისიასთან დაკავშირებით, რომელიც უნდა შექმნილიყო შოუთან მიმართებაში, ეს ხო იყო პირველი, რაც იყო საქართველოს პარლამენტის დღის წესრიგში. თქვენ მეტყვით, რომ ეს არ იყო მნიშვნელოვანი, ამაზე მნიშვნელოვანი საქართველოს ისტორიაში, მეტი არაფერი, უახლეს ისტორიაში, არაფერი არ მოხდა. გამამთავრებინე დიანა, ხოლმე რამდენიმე ამოკნავლება გავიგო ამ თემაზე, რომ შოვის კომისია, შოვზე კომისია უნდა შეიქმნას. ამენ ნახეთ პროცესი. ნახეთ, ამის პარალელურად ზუსტად როდესაც ეს უნდა დაწყებულიყო, იწყება პრეზიდენტის იმპიჩმენტის სკანდალი. ანუ ზუსტად როდესაც სექტემბრის პირველ რიცხვებში უნდა გაიხსნას საქართველოს პარლამენტის ხდომა, არ იყო მანამდე, უნდა გაიხსნას საქართველოს პარლამენტის ხდომა, უნდა ერთად თავარი საკითხია და მე გეტყვით, ბენზინის ბასებიც მნიშვნელოვანია, თხილის ბასებიც მნიშვნელოვანია, მაგრამ ახლა შოუზე მნიშვნელოვანი ნამდვილად არაფერი არ არის და ამ პროცესმა მოახერხა კობახიძემ და იმპიჩმენტის პროცესმა და ვოიაჟების საკითხმა მოახერხა და ჩაკლა შოვის საკითხი. ჩაკლა აბსოლუტურად გადაფარა. და მე თავიდანვე ვთქვი დიანა სექტემბრის დასაწყისში, რომ კობახიძეს მხრიდან ამის ეხლა წამოწევა, მიუხედავად იმისა, რომ მოგზაური პრეზიდენტი არავითარ საფრთხეს არ წარმოადგენს, ხო? რეალურად რა საფრთხე თვითონაც თქვეს დღეს სასამართლოს ხდომაზე, ვციტირებ, რომ პრეზიდენტი 12 პუნქტზე კი არ საუბრობდა, იმეორებდა საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ დაწერილ მესიჯებს. მე როგორც პირი, რომელიც არაერთხელ ყოფილა პრეზიდენტის დელეგაციაში, საქართველოს პრეზიდენტის დელეგაციაში, გეტყვით, საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც ახორციელებს საგარეო პოლიტიკას, ის მართლაც იმეორებს საგარეო საქმეთა სამინისტროს გზავნილებს და ყველა შეხვედრა, რომელსაც ატარებს საქართველოს პრეზიდენტი, გვერდზე უზის პროტოკოლის თანამშრომელი, რომელიც ყველაფერს იწერს. ანუ იქ არ შეიძლებოდა სალომე ზურაბიშვილის გამოსვლებში რამე და შეხვედრებში ყოფილიყო რაიმე სიურპრიზი. გარდა იმისა, და თუ ის იქნებოდა, აუცილებლად ეგრევე ეცოდინებოდა საგარეო საქმეთა სამინისტროს და მოხდებოდა ამაზე რეაქცია. თვითონ თქვენს მათ დღეს ეს. ანუ ისმის კითხვა, თუ პრეზიდენტი დადის შეხვედრებზე, ის იმეორებს იმას, რაც წერს საგარეო საქმეთა სამინისტრო, ციტირებ, რაც თვითონ დღეს სასამართლო ხდომაზე პრეზიდენტის გუნდმა. მაშინ რა საფრთხეს წარმოადგენს ის? ხო, არაფერს. ანუ მე დავასრულებ. არავითარ საფრთხეს არ წარმოადგენს. მაშინ სექტემბრის 4-ში, როდესაც სინამდვილეში სარომე ზურაბიშვილს როდის აეკრძალა ვოიაჟები? ივნისში, დიანა. კიდევ წინ იყო გასული წლის თებერვალში, რამდენიმე ვიზიტე უარის თქვა, მაგრამ ბოლო გადაწყვეტილება სალომე ზურაბიშვილის მგზავრობების აკრძალვის შესახებ, ბოლო გადაწყვეტილება მისივე ინფორმაციით იყო მიღებული ივნისში. ამის შემდეგ 4 აგვისტოს მე თქვენთან ვიყავი ეთერში. 3 აგვისტოს მოხდა შოვი. კი, თქვენ შეუკრძალეს. ანუ თქვენივე თქვენ სამას ამბობთ, რომ ეს თქვა აკრძალვებით დაიწყო ეს პროცესი და შოვის ტრაგედიას. კი, მაგრამ რატომ, ხო და მაგას გეუბნებით, აკრძალვებით დაიწყო პროცესი, რატომ არ გახმაურდა ეს პროცესი ივლისის განმავლობაში? მე გეტყვით, იმიტომ რომ მე ვარ მართალი, რომ მომგებიანი იყო, რომ სწორედ მაშინ 4 ხო არის ელემენტარული კითხვა. მთელი ივლისი გაქვს ორივე მხარეს, მათ შორის ირაკლი კობახიძეს გამოხიდე და თქვა, რომ არ ეკუთვნის მას მგზავრობა ივლისში გააკეთო ეს და მთელი ივნისის განმავლობაში. რატო არაკეთებ ამას? და რატო ელოდები 4 სექტემბერს, როდესაც უნდა გაიხსნას საქართველოს პარლამენტის ხდომა და ნომერ პირველი საკითხი არის საგამოძიებო კომისიის შექმნა? ისა, ანა, ნახეთ, ეს პროცესი ან საკონსტიტუციოში რომ გაჩერდეს ამ პარლამენტის ხურფთან ამ პარლამენტში, ჩავთვლიდი, რომ ეს იყო პროცესი პროცესისთვის, მაგრამ ის რომ მივიდეს, მართლაც არსებობს ასეთი ინფორმაცია, მე არ ვიცი რომელ დეპუტატებზე დაყნობით, რომ ოცნებას არ გაუჭირდება 100 ხმის მოგროვებაც, არ ვიცით ვინ შეიძლება იყოს ახლა მათი მოკავშირე ამ პროცესში, რომ დასრულდეს სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტის პროცესით, მაშინ როგორი შეიძლება შევაფასოთ, როგორ დასკვნა, ანუ ეს ამყარებს ამ დასკვნას, რომ გადასაფარად ხდება მაინც? დავიწყებ იქიდან, რომ მე რახან საქართველოს პოლიტიკურ სპექტში ნაკლები არის ფასეულობებზე
დაყრდნობით პოლიტიკაში შემოსული ხალხი, იდეოლოგიური პარტიები ჩვენთან თითქმის არ არის, ერთი არის და ერთი ჩვენ ვართ. სხვა პარტიები სხვადასხვა მიზნებით არიან პოლიტიკაში შემოსული, მაგრამ ძირითადად ფასეულობა არის ყო მათი მთავარი ბიძგი. ამ შემთხვევაში მე ბუნებრივია ვერავისა თავზე ვერ დავდებ ოპოზიციის ვერც ერთ მხარეზე, რომ ისინი არ გახდებიან ამის თანამონაწილეები, თუმცა ამის მაგალითები მანამდე ვნახეთ. თუ ეს პროცესი ბოლომდე მივა, შემთთვის რომელმაც 2017 წელს დაუძახა ირაკლი ყობახიძეს ქართული პოლიტიკის შარიკოვი, რომელმაც 2016-17 წლებში საქართველოს პარლამენტში სხვადასხვა იმ ხალხის თანდასწრებით, რომელიც დღეს აღშფოთებულია ყობახიძის საქციელით, საქართველოს პარლამენტში გავიტანე 6 ვეტო, სწორედ ამ რეჟიმის წინააღმდეგ, მათ შორის აი ამ მოსამართლეების წინააღმდეგ, მათ შორის აი ამ კონსტიტუციის წინააღმდეგ, ვინ იბრძოდა? ერთი ადამიანი მითხარით, ვინც დღეს გამოდის, რომელიც ამ კონსტიტუციის წინააღმდეგ იბრძოდა. ყველა, ვისაც თქვენ დღეს ხედავთ, არის ხელმომწერი, თანამონაწილე აი ამ კონსტიტუციის, რომლითაც ახლა უზურპირებას მოახდენენ, თუ მოახდენენ შემდეგი შტოსი ხელისუფლებისა. ანუ ჩემთვის ეს სურპრიზი არ იქნება, ეს იქნება იმ პოლიტიკის გაგრძელება, ლოგიკური ქართული ოცნების. რა პოლიტიკასაც მე ვებრძოდი, ჩემი თანამგუნდელები ებრძოდნენ. ეს განმარტავ, რომ თქვენ იყავით პრეზიდენტ მარგველაშვილის საპარლამენტო მდივანი და მე მახსოვს ის ხმაურიანი სხდომები, და არ გარჩენილა, და ის ხდებოდა მოკლედება. და სამწუხაროდ, მაშინ ჩვენ ვიყავით ძალიან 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 წირი იმისთვის, და ცოტანი ვიყავით, ხმამაღალი, მაგრამ ცოტანი, და ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც სისტემა აუცილებლად, სისტემა ეგრე მუშაობს. მე მაშინ თქვი საქართველოს პარლამენტში, ხალხნო, ეს მოსამართლეები თქვენამდეც მოვლენ და მოვიდნენ კიდევაც. თქვენი აზრით, ვასილ როინიშვილი ხო საიდან მოვიდა იმ საკონსტიტუციო სასამართლოში? ჩე, საიდან მოვიდა? ვასილ როინიშვილი არის მიშა სააკაშვილის დროინდელი მოსამართლე, უზენაესში წარდგენილი სააკაშვილი, დროინდელი და უზენაესის კვოტით მომხდარი. უზენაესის კვოტით, შემდეგ იუსტიციის საბჭოში მას რომ ნიშნავდით, იყო ერთი ამბავი, მაინც დანიშნეს, რა თქმა უნდა, ხა ხელისუფლების შესაბამის გადაწყვეტილებას გამოიტანს, მაგრამ ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ყველა, ვისაც დღეს მოხვდა ამ კლანის კუდი და შეიძლება ხვალ მოხდეს ამ კლანის კუდი, თავის დროზე მიმხვდარიყო. რაში ყობდნენ ხმას და თავს და რა სისტემას ამტკიცებდნენ თავის დროზე. ანუ ეს პროცესი ბოლომდე თუ მივა, მე ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა ეს ჩემთვის გასაგები იყო, ამ ხელისუფლების ბუნება ჩემთვის ცხადი იყო, მე ბოლომდე ყოველთვის სხვა ხალხთან ერთად ვიბრძოდი ამ სისტემის წინააღმდეგ. კი ბატონო, და ეს თქვენთვის იქნება ნიშანი, რომ ხელისუფლებას უბრალოდ კიდევ ერთი შტოს ბოლომდე დაქვემდებარება უნდა პრეზიდენტის ინსტიტუტს, თუ ეს ბოლომდე მივა, ანუ თქვენ რა დასკვნას, რა სიტყვით, რა დასკვნა იქნება? თუ ეს პროცესი ბოლომდე მივა, რისთვის? კი, არ იქნება, თუ აქ ამ თუ ამ შემთხვევაში გამართლდება ის, რომ ხა ეს ირაკლი ყობახიძის თვის სამსახური არის და ირაკლი ყობახიძე სამსახურის ზებნით არის, დასაქმდება და სამსახურის ზებნისთვის არის, მაშინ ეს იქნება სხვადასხვის და კიდევ ერთ რაღაცას მინდა ვთქვა შუალედურ არჩევნებთან დაკავშირებით, თუ მომწეს საშუალებას. კი ბატონო. ძალიან კარგი მაგალითი იქნება, საინტერესო იქნება. იქნება დიაგნოზი, რას ფიქრობს თვითონ ოცნების ლიდერობა 24 წლის არჩევნებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ადამიანები გემიდან მხოლოდ მაშინ ხტებიან, თუ იციან რომ გემი იძირება, თორე გარანტირებით თუ ექნებათ მათ მომავალი, ბუნებრივია ამ სიტუაციაში მაგედან არავითარი ლიდერი იქიდან არ წავა. ჩემთვის ეს იქნება დიაგნოზი, ეს ნიშნავს შიშებს რა განლაგებით, რა კონფიგურაციით შეიძლება ვერ დაბრუნდეს ოცნება, იქნება 2024 წლის არჩევნების შემდეგ, და ეს ნიშნავს შეწყალების უფლება მოსილების მქონე პრეზიდენტის ადგილის შენახვას, დაბევებას იმ საკუთარ გუნდში განლაგებისთვის, თუ ეს არ იქნება მათთვის, ვიმეორებ, იმიტომ რომ 2024 წელს საპარლამენტო არჩევნებია, შემდეგ პრეზიდენტი ირჩევა არჩეული პარლამენტის მხრიდან. მოკლედ როგორი კონფიგურაციაც იქნება პარლამენტში, ისეთი იქნება პრეზიდენტი. კი, იმიტომ რომ თან ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ წესით შემდეგი არჩევნები პრეზიდენტის უნდა მომხდარიყო 24 წელს. სავარაუდოა, რომ პარლამენტი იქნება ამ დროს ოპოზიციური, ჩვენ ვიქნებით შიგნით, შესაბამისად პრეზიდენტი ქართული ოცნების არ იქნება. შეიძლება ეს იყოს საშუალება, რომ ქართულმა ოცნებამ ეს თანამდებობა რამდენიმე წრით მაინც თავისთვის დაიტოვოს. და აქ მინდა გამოვეხმაო, რომ არ მიაქცია ყურადღება ამას ოპოზიციას, კასპის და გურჯაანის არჩევნების შედეგებს. მიუხედავად იმისა, რომ მათ ამუშავეს კოორდინატორები, ჩვეულებრივად ეს ფოტოებშიც ვნახეთ, ეცადნენ, რომ ხალხი გამოიყვანეს, კასპში გამოიყვანეს 18% ამ მრჩევლების.
გურჯაანში გამოიყვანეს 35% ამომრჩევლები. ამბობდა კობახიძე, აი უფრო მეტი მოვიდა ვიდრე წინა არჩევნებზე. ხო, ხო. ყოველ შემთხვევაში თუ ჩვენ ხო კასპი არის 18. ჩემი აზრით, თუ გავითვალისწინეთ, რომ ოცნება მამარჩევნებში რესურსი ჩადო, ხალხი დაასაქმა, ფული დახარჯა, თავისი ხალხი გამოიყვანა, ეს ძალიან კარგი მაჩვენებელია, რა არის ნამდვილი ბაზა ქართული ოცნების. ნამდვილი ბაზა. და რა ციფრებში მერყეობს ის. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ მათ, ვისაც გვაქვს ზრის პოტენციალი, პარტიებს, რომლებიც არც ერთ პოლუს არ მიეკუთვნებით, ბევრი სამუშაო გვაქვს და დიდი პერსპექტივა. ბატონო, მე გულშემატკივრო პარტიებს, რომლებიც არც ერთ პოლუს არ მიეკუთვნებიან. მადლობა ანა. მადლობა თქვენ. ჩვენ რეკლამა